მოგესალმებით ყველას მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს. აი დღეს რასაც ვაპირებ რომ გავაკეთო არის ფერმა, იმიტომ რომ საჭმლის ძიებაში ვარ მუდამ. ჯერ მოდი ხეების წრით დავიწყოთ, ცეთრი ხე ვქიქროთ რომ მოუხდება ფერმას. საჭიროა სხვადასხვა ცხოველების მოყვანა. გამამრავლებს დაუკლავთ და საჭმლის მუდმივი მარაგი გვექნება. და არ მოეწევს ხოლმე ხეტიალი აქეთიგი საჭმლის საძიებლად. ჩემისაც ხვარის მიიყვანო, მაგრამ ცხვარი რეალად რაც უნდა გამომიღო წარმოდგენა არ მაქვს, ასე რომ ისევ ჯობია რომ დავიწყოთ ძოხების და ქათმების ძიება. როა რომ ახალი ცული დავკრაფტ კინის მადანი იმდენი ვერ ვიშოვე რომ შეძლო უკვე კინის თულების დაკროფვა. ძალიან საინტერესო დეტალია ის რომ ამდენი ხანია Minecraft-ში ვარ, შემოსულ მეგონი მესამე ეპიზოდია ხო, თუ არ ვწდები და ერთი ჩესტიც კი არ მაქვს დაკრაფტული. ყველაფერი მაქვს ჩემთან, ანუ მე თვითონვე ვინახავ. გაჩნია რაზომის ყანა გვინდა, იმიტომ რომ რავი 27 ხე მაქვს უკვე და აი ცოტა ხანი კიდე ვჭრათ, ერთი 40-მდე ავიდეთ, ანუ 40-მდე არა, 25-მდე. და მეორე უკვე წესცა და კანონი შემეძლება თავისუფლად საშენება იმ ყანის. ეხლა ზონაც მო პატარა არ უნდა იყოს, ახლა ხელა ამებია იმენა. ამ ხრივ არის მე მგონი ძალიან ცუდი ადგილი. ანუ არა, ვაფშე არ ვიზახი. მართლა ძალიან მაგარ ადგილს დავასპავნა Minecraft-მა, მაგრამ თადვაშენებს ახლა ყანას მთავარი კითხვა ეგ გვაქვს. პირადად ვფიქრობდი რომ აი ეს ყალზე ავაშენო, იმიტომ რომ კინის ნასახი არ მაქვს და წყლის თემაც მოგვარებადი იქნება თქო. და კი, მე მგონი ეგრე გავაკეთებ. აი ამას რომ გამოუყოლო ეს ხეები, ესე ლამაზად დავალაგოთ, რომ ეს ზემოდან იყოს ეს თეთრი პირი. არა, ჯანდა. აი 25 მიწა მაქვს და იმედია რა მიშკე გამოდგა, მაგრამ რანაირად გინდა ძმაო, ეხლა ამ ის ამოავს ოტო. ბიჭო, ესე რატო ადებ? სო. ეგარი. აზრი მაქვს, ესე ცოტა მოხალოთ აქ, იმიტომ რომ მიწა მჭირდება აშკარად. აა, ბაზარი არ არის, მიწა ბლომად მჭირდება, ბიჭო. სამბეური იმენა. ოკეი, შემომატყდა ხელში ეს ლაფატკა, მაგრამ არა უშავს. მეგონი რამდენი ცალი მაქვს? აა, ხო, გადავწ. ესეც უნდა მეყოს, რავი. აი, ჩვენ ახლა ესე გამოუყვეთ ამ მიწას მაო. მეგონი საკმარისია, ხო, ანუ მეტი სიდიდის აღარ მჭირდება პრინციპში და აი ესე გამოუყვეთ მაო. ცოტა რთული რამე კი არის გასაკეთებლად, მაგრამ არა უშავს. მეგონი რაუთანაბრდი ხო, ეს ერთიც უნდა და მე რე ვсё, მე კი იმენა ზუსტად ავსი ძმაო, ზუსტად ძმაო ყველაფერს, ანახე არეული მექნება უეჭველი. არა, იმენა ზუსტად მოვედი ძმაო, ანუ პროსტა მაგიარეთ რა. აი ახლა გავუყვეთ ამას, ბიჭო, მე მგონი ძალიან პატარა ფერმა გამოგდის რა. კაოში მე თუ რამეა დავამატებ რა, არ არის ეგ დიდი პრობლემა. აქ რომ მიწას ჩავყრი ძმაო, იმენა იდეალური რამე გამოვა. ეხლა მე მაინტერესებს აი ეგ ცენტრი რომელია რო გავჭრა და გასვლა შემეძლოს ან წრის ზედაპირს დავაგებ, ან რავი, ცენტრი რომელია, ანუ რამდენი ბლოკი აქვს? 1 2 3 4 და არა, მე 5-ზე უნდა დავსვათ. მართალი ვიღა ეს მოუჭრა ძმაო. თუ არ ვწდები 2-2 ხაზი მიწის გამოყოლება შემიძლია. აა, ოკეი, ავიდი. არა. ესე და ესე. ეხა აქეთან ხარე გამოვაყოლოთ. ბიჭო, ძალიან კარგი გამოდის, რა მე მგონი, ხო? რავი, ვიზუალურად, რასაც მე უყურებ, სული არ გამოვა. ანუ ეს ეხა გადახრიოკებულია, მე რა თქმა უნდა რომ ამოვა, ჩვენი მოსავალი როცა ამოვა, მე უფრო მაგარი ვიძე მოვაიასნია. ანუ ავიდე, რომ ყველაფერი თითქოს სახსმევა შენო. ცხოველების სადგომსაც შორს გავაკეთებ, არა, ანუ სადმე გვერდზე მიულშენებ სახს. აია, ხო? ანუ ცუდი არ არის სვეჩი. ეხა დავიწყოთ ამეების მოხონა. წყალი წყლისდება იმენა ხოშიანად გვაქვს. აი ვინაპირ წყალზე რომ გავაკეთე ძალიან მარტივია. პაკეთი არ დამჭირდა, ვედრო წყალი ამომეტანა და ამასხადა ასე და ასე შემდეგ. ნახე რა უძია იმენა. წამოეხა ესენი მოვჭი ხო თესლები. უი, აქ კიდე ერთი ქეივი აღმოაჩინე მე მგონი. ხო, რკინა ხო არ გადააობ ჩემ და თავად რას იძახი. რკინა ნახეთ სადავაგდე ბიჭო. 39 წალი მაქვს და მე მგონი უნდა მეყოს, მაგრამ არა, კი, ყველა პონჩი მეყოფა. ძალიან იზიზე ძმაო ამას დავურგავთ და პრინციპში მალე ამოვა. ზეც საკაიფად უთხავს ხო? მე მგონი მაგაზია ხო? დამოკიდებული ან ასტრაფა დამოვა. სრულიად სხვა იერ სახე მიიღო რა, როდესაც დაურგე ცხოველების მოშენებაზე ვერ გადავალ, იმიტომ რომ საჭიროა თივა იმისათვის რომ მოვიშენაო ცხოველები. მე მგონი ამითაც შეიძლება. გეკო. აა, ფეხებზე ვკიდიოთ მაგ რას ისახი. აუ, უკვე აუცილებელია რომ გავაკეთოთ ჩესტი, თორემ ჩესტის გარეშე ვეღარ ვქაჩავ. და მე როგორ გადავიდეთ ხეების შეხვაზე, რათა დავიწყოთ სახლის მეორე სართულის აგება. და აქ ჩავყავთ, მოდით მასალები. ყავილებს რა, აა, მე მაქ იდეა, ყავილებს რა უნდა უყო. ყავილებზე მარტივი მოსაშველებელი რა არის? თუ აჰა, всё, easy ძმაო. დავალამაზოთ მინდორველი. არა, მაიცა, მაგ რატო გავკაცო? აი, დავრგავ ძმაო. ისეთ მაგარ ვიძემო, ვა სახლი რომ გაგიჟდებით. აჰა, ესე კინის თემაც გამოვიდა, შემიძლია რაღაცები დავკრავთო ხა ამ კინის, მაგრამ ჯერ თავს შევიკავებ მაინც. So, უკვე მზადვა რომ დავიწყო ხეების შეხვა, რათა ავაშენო მეორე სართული. რავი, რამდენი ხე მეყოფა? რა, ანუ მოდით სანამ სული არ გამიწყდება, იქამდე ავდგეთ და ჭრათ ეს ხეები. ბიჭო, ეს მუხის ხეები იმენა იმ დეფიციტშია იმენა ჩემ ტერიტორიაზე. ოკეი, შემომატყდა სული ხელში, ეს ერთი წალი ამოვთხაროთ მარემ ხელით და let's go, მაგრამ რამდენი წალი გქონდა? კაუშე, პირველში კიბეების თემა უნდა ვიშალიჩო რა, მაგრამ კიბეები არის ყველაზე პრობლემატური საკითხი ჩვენი სახლისათვის და გეტყვით რატო. შუშები გქონს რა მთლიანად? ვერც ესე კედელზე ვერავიყვან და ვერც გარედან ვერავიყვან, იმიტომ რომ შუშებს დაფარავს და გამოვა მაგ
მაგრამ მე მაქვს ერთი საინტერესო იდეა, რომელიც განხორციელება შეიძლება. მე აქ მინდა კიბები, მე მგონი კიბები მქონდა, მაგრამ თავიდან ადოქტორთან წარმოდგენა არ მოხდა. აი რამდენი კიბე მქონდა? 12 სალი უნდა მეყოს, ხო? წესი და დაკარგე. კი, ამჟამად უკვე მეყოფა კიბები ბოლომდე. ეს ეძმაო, მე აი იქ დავამატოთ 1 სალი ხე. ესე და всё, ანუ ახვედი რა მეორე სართულს. ცუდი არა. ჟანდაბა, აუ ისული გამიყდა ხოლმე. აი არა, მეყოფა იმედი მოხს. აუ ჟანდაბა, ქვეები არ მაქვს. აჰა, 1 სალი ხომ მეყოფა წესო და გამიყდა. ეს ზედა ნაწილი ავიყვანოთ ძმაო და всё, მაღლა მეორე სართულზე ამოვედით. იდეალური. ასე რომ კი იყოს ესე რა, ანუ ცოტა მახინჯი გამოვიდა ესე ჩვენ შუდოთ. მაგრამ არა, ესე უფრო კაი ვიძია. აი მეორე სართულზე ვინაიდან ამოსულები ვართ, უკვე დავიწყოთ მეორე სართულის მშენებლობა. 1 2 3 იყო ხო ეს კი? ჯერ 2 სალი და უნდა დავიწყოთ ჟანდაბა. ეს სულ მოიწდება ხოლმე რა. მე მგონი 4 ბლოკი. უუ, ხო არ გადაობ. ჩემი ენერგიები უკვე ამოდის ძმაო, ნელ-ნელ. შეხნები მაქვს, არა, შეხნები არ მაქვს. შეხნები თამოსატანი მაქვს როგორ ჩანს. მაჩიაღნები რა ჟანდაბა თმინდა, მაინც აიონის რაკეტებას ვაპირებდა. აპრესში არა, მაინც ჭირდება შეხნები ნების მერმონში. ამოდიხარ თუ არა ეს უნდა ესე გამოითხაროს და უნდა გაკეთდეს აქ მეორე სართულის აივანი. ოღონდ იმაზე პატარა ვიდრე ქვედა, ალბათ. მე მგონი უკვე საკმარისი იქნება, 2 სალზე მეტი არ დახშირდება. აი ესეთი რა, ხოაზე ხან გვერდებზეც რო არ გადადიოდეს, და საკაიფო გამოვა მე მგონი. ხო რა, მეტი არ გვინდა. თან რაღაც მზეც შემოვა. მარა აქ ვაფშე მაგარი იდეა მაქვს, მაო. ხემოთ ხო გაყოლებაზე გვაქვს რა ფანჯრები. აქ ვაპირებ რო აი ეს მთლიანად 4-5 ფანჯარა იყოს. მე მგონი ძალიან მაგარი ვიზე გამოვა. გავტესტავთ მაგას თავისთავად. და შუქიც შემოვა საკაიფოდ. რო ჭიაღნებს მაინც დავაყენებ თავისთავად, მაგრამ დიდი მინდა მოაჯირები. აბა რა ძმო, ეგარი მე პროფესიონალი ვარ, ხო არ გადაო. ჩემი ბედის ამავე რო ვიცი არ მეყო. აი 12 წელი მეყო. შეამოვი რა საწქია. 16 ფანჯრის თემა რო თქვით აქ დიალნო. არ არის იდეალური. ანუ არა, არ არის კარგი. ცოტა ცუდია, მახინჯია. აუ შუშები არ იმაშვება რა. შუშებს აღარ განჯიდი შუქა. ეე ფანძი მე ფანძი ასაცქია. აი არა, ფსიქოს ისე და მე გავასწორებ ჯანდაბა. მანამდე მინდა რომ ეს მოაჯირები დავა მაგრო აქ ესე საკაიფოდ ლამაზად. ესე ხედავთ ანუ ძლივს მეყო ეს ისინი ის რა ქვია. ეს მოაჯირები. აი მანი კაი გამოვიდა. ეხლა თავალია რომ ეს ფანჯრების თემა დავასრულოთ. გულზე მაწევს ფანჯრების თემა. სად არის? აი იუზგან. ეხლა მე მინდა ქვიშა. ქვიშა წინაზე გადავთხარებ თლიანად და თუ კიდია. მეორე არ მინდა რა, ერთი 200 სალი. რას მიყურე ბიჭო? წინა ძალიან მაგარი ვიდე დადგა ჩვენი სახლი. იქ რაღაც ორნამენტების დაყენება კიდე შეიძლება, რასაც ზოგადად ვაკეთებ ხოლმე სახლებზე. ნახავთ რა საბოლოო ჯამში როგორი გამოვა. ჩემი ენერგიები ნელ-ნელა ამოდის. აუ და გამოვწვა ჯერ ჩემი ქვიშა. ისე შეიძლება 1 სალი მეყოფა. ვიზუალის მხარე მინდა რა, რომ ნახო რამდენად კარგი გამოვა, რომ ეს დავაყენო აქ კიდია შემეშალოს. რაღაცაზე რომ ვიტყვი, რომ არ მომწოს, ესე იგი არ მომწოს და მორჩა. ხო, არა, სუშუშა გვინდა რა. ვაფშე კარები რა ჯანდაბა თუნდა. ანუ არ მინდა ძმაო, კარები არ მინდა. მოიცა შუშა როდეს როგორც კი მორჩება, ეგრევე წავალ და კი, ანუ ხო, მე მეყოფა წესი და აზია რა. ანუ ესე და ესე რა. და ესეთი ცოტა ფართე გასასვლელი იყოს, ანუ მე მგონი ცუდი არ არის. ეს ბევრად უკეთესი არის. და შეგვიძლია რაღაც ორნამენტის პონჩი, ესენი ესე რომ გავაკეთო, მე მგონი ცუდი ვარიანტი არ იქნება. ესე და გარე და შევხედოთ სახსტუ როგორი გამოვიდა. მოიცა რა, უნდა რა როგორი გამოვიდა. ანუ ეს ხომ უნდა გადავხურო, ძმაო, ჩირაღდნები მაქვს მოძე და დასამაგრებელი. რომელიც მე მგონი, აა 11 წელი მქონია ეს ისაც. აი ძმაო, ჩირაღდნები როცა გაქვს ადამიანს და გაკეთება არ ჭირდება. გადავხუროთ ეხა ჩვენი მეორე სართული. ნუ ეხა ქაურობის დიზაინზე ჯერ არ ვიფიქრებ, შეიძლება დაჟე გადავტიხრო კიდეც ეს ოთახი, იმიტომ რომ აქ კიბე ძალიან უშოთ არის და აქეთ ერთი ოთახი იქნება, იქეთ მეორე ოთახი იქნება. რავი, რამეს გავაკეთებ ან სამზარეულოს ან რამეს გავს წარმოგენა. ესე ძმაო, ესე ძმაო, ესე და ესე. და აჰა, ცენტრი გავუკეთოთ კიდე 1 სალი, რომ უფრო განათებული იყოს აკაურობა. აჰა, 3 სალი დავაგავთ. უფრო მეტად განათებს. აკას დავაგავთ. რაც მეტი რაც მეტი ჩირაღდანები თუკეთეს. შეაფასეთ ჩემი ნამუშევარი კომენტარებში აუხსნებლად, რა. აი, პოსტა კომენტარებში შეაფასეთ თუ როგორი გამოვიდა ჩემი ზაღლი. დღესაც დაგემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა. ყურად ღებისათვის, აღაფხმოდა არხის გამოწერა და ლაიქები არ დაგევიწყეთ. მე კი მომავალ ამ ვიდეოში შეხვდებით. ადიოს.